Hello, მეგობრები, მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენთ Case Openings Basic-ას თანერთად. Hello, Basic-ა. მოგესალმებით. Hello, hello. Hello, hello, hello. მოკლედ, მეგობრებო, დღეს ჩვენ გვაქვს ახალი პრომო კოდი. დღეს რა, ანუ ახალი, ნუ არც ისე ახალი, მაგრამ ეს არის ჰოლი 12, ჰოლი 13 უკვე. წინა ვიდეოში გითხარით, რომ შემდეგ ვიდეოში შეიძლება იყოს მეთქი, მაგრამ დღეს ვერ მოესწრო, ხვალ იქნება შემდეგ პრომო, შემდეგ ვიდეოში უკვე ახალი პრომო კოდი იქნება. ეს არის მეგობრები, ჩემი ახალი პრომო კოდი ჰოლი 12, აი აქ მაღლა ცხედავთ, აი აი ჩემი ახალი პრომო კოდი. მოგწონთ მეგობრებო, აბა დამიკომენტარეთ თუ მოგწონს ეს ჩემი იდეა ახალი პრომო კოდის, აი ეს ჩემი CS:GO-ნეთი, ჩავავლოთ. ჩემი CS:GO-ნეთის პრომო კოდი, ჩემი ნაშრომია. ახე რა ჯუზიკები თუ ართ, ხო არ ღადავ, ჰოლი 10-ის მეგობრებო მუშაობთ და ჰოლი 9-აც. მოკლედ მეგობრებო, დავაი ჩვენ ახლა შეგვიძლია დავიწყოთ case opening-ი. ბესო ხმა ცოტა აუწიოთ. თქვენ მანამდე სასწავლი ლაიქები, ლაიქები მოაყარეთ, ლაიქები მოაყარეთ მეგობრებო და დავიწყოთ case opening-ი. ნუ და გიზერება და ლაიქება ვიდეოს მეგობრებო. უბრალოდ ერთი პატარა მაუს მიიტანა და დააწყება. მეტი არაფერი არ გვინა. დავაი ბესო, გამოუშვი. დავაი ეგრევე. კოვერტი 3 ცალი. გამიკოვერტი? 3 კოვერტი, 3 კოვერტი. დავაი კოვერტიში გავედი. რამდე 3 კოვერტი. დედა ის რა, დედასა. დედასა. ოთახის ეკოის, ეკოს. ვაიმე რა კაი დროპი იყო არა და რო გაჩერებულიყო, მაინც კაი დროპი იყო, მინდა გითხრა ბატონო ბესო. 27, აბა ერთი დავფასდეთ კიდე 30. ერთი 4 4 შემოგთავაზო. აა 4 შემოგთავაზო? შევიდე ისე თუ აღარ? აღარ. აღარ გვინდა. машина ახალი ნაიფი, ახალი ნაიფი ბესო. მაგარი არ მევასება ეგ ახალი ნაიფი. არც მე არ მევასება, მაგრამ ეხა დააგდებს. უყურე ხო ნახე? ეხა აგდებს. არა, აგდებს, აგდებს. არა, აგდებს, ოკეი, ეხა მე ვიც машина ვწნობნა. უუ, მიდი გელა, მიდი. დაასხი ნახე რა ჯუზიკა გავაძრე იმენა. ვიცით რომ კომენტარებში მეგობრებო ალბათ დამიწერთ რომ იმას ქენიო. და ჩაგვილინკეო და ჩაგილინკავთ პირდაპირ იმენა. ვაიმე. ბიჭო. ვაიმე, ვაიმე. It's okay. დავა კიდე ერთი გავუშვოთ. ცოტა მუსიკა ხმა მაღალ ხმაზეა, მინდა გითხრათ მეგობრებო და ეხლა მე თქვენ თვალწინ ჩაუწერთ ცოტა მუსიკას, თორე ძალიან ძალიან მაგიჟებს. აი გიხვეწები, გადადიქთ ხო? არა, წავაგეთ, okay, მაშინ. ჩოულები old school knife, old school knife. ეს ჩვენი მეგობრები old school knife-ი, რაც აქ ლეგენდები გვაქვს ჩატარებული და გაკეთებული состаვი, ხო არ ღადაო ჩვენა. არა, უცებ და აპროფიტებს ლევანი, უყურებესო, შეხედე, შეხედე. უყურებესო. ხო აკვირდები. აბა, ნაუხოთ. ხო აკვირდები ახლა შე. აო. ხო აკვირდები ახლა შენ ამ პროფიტებს. ხო უყურებ, კარგად უყურებ. კარგად დააკვირდი, უყურე. კარგად დააკვირდი. ნახე, ნახე როგორ იძლევ, უყურებ, ხედავ. აი ხო წააგო. 10-ს ვერ გავხსნით? ვერა. მაშინ გაუგზელა ეგრევე. მიდი გელა, მიდი, მიდი. მიდი რამე გიჟობა, ერთი გაიცხრო, ერთხო რა. აი კალაშა რო დააგდო, აი მე მე ძალიან გამიხარდების. ძალიან გამიხარდების კალაშა. უპა, რა დააგდო? $85-იანი. ოო. ბატონი ზვიანგი. ეხა მეგობრებო, მოდი ეს წამო X მიასნიკში წავიდეთ, ჰა? უი მართლა ბესოს ლინკი აღწერაში არის მეგობრებო და გადაისეინეთ რა. იქით ვართ ხოლმე, ვინც არიცით. დავაი. 33-ით ეგრევე, რუსკი მიასნიკი. კარგი იყო. დასაწყისი მომწონს, მიასნიკის დასაწყისი მომწონს. დასაწყისი მომწონს მიასნიკის. ერთი დანაკვირდება. მიდი ახლა ნახე, აი რო შეიყვას მერე, რო შეიყვას მერე ეგრევე დაარტყე, ბაზზე დაარტყე. მე ედიტი რო არ დაჭირდეს, ბაზზე დაარტყე ეგრევე დანა. ბაზზე დაარტყე. ოპა, კარგი იყო. ფასტი, სელი, ფასტი, სელი, ფასტი, სელი. აი ხლა ის დაარტყი. ო, кайიო დაარტყა. კარგია, კარგია, კარგად მიდის, კარგად მიდის საქმეები. კარგია, კარგია, კარგია. ავაბნიეთ кейს, შესთავი, დავაბნიეთ. აი ხლა იმდი. არა, ეგ წაგებაზე დაარტყა დროპმა. მიდი, მიდი, მიდი. უცებ, უცებ.
მიდი დაარტყი, დაარტყი. აი ეგრე, კარგი ხარ, კარგი ხარ. კარგი აპროფიტებ. აი რუსკი მიასნიკი მეგობრებო, მე გავაღვიძე. აი თქვენ ახლა კომენტარებში დამიწერეთ, რომ აი ლევანიმ გააღვიძა, თქო რა იმენა. ხო ხო ეგრე არის, სასტავი დამეთახმეთ კომენტარებში იმენა. და მია ლაიქით, სასტავი, მია ლაიქით, უნდა გეზარებათ. ოპა, აღარ მოვა, დესო, აღარ მოვა. რაღაცა უკვე. მოიტანს. ე 4ები უნდა ეხლა, 4ები, 4. 4ები? ფასტი. ხო. ოთხი ფაში მუსიკა დავა მოდი მოდი ეგეთი პროფიტი ეგ ორი პროფიტი ორი წაგება ბიჭო ეხა უნდა დაარტყოს ბესო უკვე დრო არი ბესო აი ოპა აი დრო იყო უკვე ბესო დრო იყო მიდი კიდე მოიცა არა მოიცი ხომ ეს გაბანძებები აი ეხა უყურე მოიცა ეხა ნახე ეხა უყურე უყურებ ხო უყურებ უყურე, ნახე. აი ნახე, بس მომიჭი, უყურე. ფუი ეს რა დააგდო. გადადი. Yo, what's up? PvP ბათლია, მეგობრებო, დავაი, მოდი. აა, ეს 156 დოლარიანია? 156-იანია? 156-იანი არა. ماشي ფასტისელი. ვაი, მე ავტოტრონიკი გამეყიდა ხმერთო. Nice. რა ზუკნავარ. რა გავაკეთე. აი რატო დავა ფასტისელს დავაჭირე ხმერთო, მე მოვკდე, მე მოვკდე. აი ეს არც არის ცუდი. არა, ეხა ნახე. Oh my god. Oh my god. აუ რა გავყიდე, ოპა. Oh my god. დაასხაბესო. დაასხაბესო მე. დავაი. დიდი რა, აიწყვიტე რა გთხოვრა. 4 მოდის, არა. დიდი რა აიწყვიტე გთხოვრა. აი ესე კარგია. დიდი აიწყვიტე გთხო, აი 3-ალი გლანდებში ეგრევე. 4 რო იყოს კარგი. აი, ეგაი, უკვე მომწოს, ეს უკვე მომწოს, ბესო. პროფიტი არისო, პროფიტი არისო. რამდენი ის მოიცავა? მოდი, დადე. კარგია, პროფიტი იყო. 800 დოლარი. ოპა, 700 კარგია. აი, შარაფ, ესო, შარაფ. ოპა, აი, ეგარი. ავტოტრონიკი ახალი რეკორდი იხსნება. ახალი რეკორდი სულ იმცეს მე მგონი. ჩვენ გვინდა 23000-ზე ას. ახალი რეკორდი გთხოვ, მიდი, არ დავა. არ და ტემპი არ დააგდო, კარგი ბიჭი ხარ, მოწო ხარ. დავა. ნეა, ნა. ეს ჩვენი მუსიკა აქვს, იო. ჩვენთან არის მუსიკა, ჩვენთან არის. არ მოგდის? და არ არის პრობლემა, კაცო. ოპა, წააგო. არა, კარგად იყო. მოიტანა, დადო, ამოიღო, ბესო, დადო, მოიმატა ფულმა. იგი დედაში ეგრევე გავარტყი თუ არა? დედის დედაში ხო გავარტყი კიდე მეორედ ბესო. ხო უყურებ რომ გავარტყი. ხო დაინახე რომ გავარტყი. არა, ეხა ხო ხედავ რა ეფსას ვაკეთებ. დედის დედაში ვორტყავ ეგრევე. ნა. ე, აღარ მომდის? უარ მეღადავები. აი, აღარ არის? აა, როგორ არ არის? უარ მეღადავები. ფასტი. დელი, ფასტი. ოჰო, ეგეთ შენი ავტოპრონი. ე, ვაიმე, დედა რა ხოდზია. საიტი რა ხოდზია. რა ხოდზია მეთქი. ხოდაძე. ხოდაძე. აღარა გვაქვს ფული. უარ მეღადავები, ბესო. ხოდა. ასი კაკ. ჰა? ინვენტორშიც არა გაქვს, არა? ჰა, აღარაფერი აღარა. უარ ვადდაობ, წავაგეთ. აბა კარგად ნახე. წავაგეთ, ბესო, აღარაფერი აღარა გვაქვს. ვაიმე, რა ვქნათ? ეხა 75 დოლარით. 75 დოლარით რა ვქნათ ახლა? ეუ 75 დოლარით რა უნდა ვქნათ სასტავი? ეხლა მე შენს ადგილას მოიცა, ზატკნის უყურე, ეხა ნახე. ავიღებდი მაგ სამ კარამბით. მივაყედიდი. ეხა უყურე? ეხა ნახე. ჩვენი ერ უყურე ბესო. რა ვქნათ? არ დააგდო? აი კიდე. აი ხანახე ამ დროს ასე 10 დანის დატრიალება მინდა. მე მინდა Dragon Lore ლაიქები. პატრუალი და. ნაის. ესე იგი ეგრე ხო? აზარი არ არის. ეხლა მოიცდა მელოდე.
ოპა, ეს რა. ესე იგი ეგრე ხო? ეს რა. ესე იგი ეგრე ხო? ოპა. ესე იგი ეგრე ხო? ეს ო, ესე იგი ეგრე ხო? წეღან ეგეთ რაღაცა მე გამიკეთა ხო ეგეთ რაღაც? მე. ლევანს, ნოშრევანს. მე. აუ $1000 დადე. ო, ეს რა არის ჩემი? $1400 რა, აი წეღან მე გამიკეთა ის. წეღან მე გამიკეთა რა ის რო იცოდეთ. წეღან მე გამიკეთა. ბიჭო. ეს მე გამიკეთა წეღან რა, მე. გასცხა. მე გამიკეთა სასტავი. მე. გასცხა. მე გამიკეთა. მე. ასობგერა მე. ნა. $1700 ხო არის? რაღაც ახალი ერა იწება, ბესო, ახალი ერა. სიის გონეთის ახალი ერა იწება. ზემოთ რატო არ აჩვენებს, ე, როყლიდანებს. ზემოთ? ო, სხვასთან ჩანს, ჩემთან არ ჩანს. მოდი. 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 ახალი ერა. ერა უნდა ახალი ერას ვაწოცხლებ სიის გონეთზე. აეგრე. აეგრე, მოდი. კარგი ხარ, აეგრე. ახალი ერა იწება YouTube-ში მეგობრებო. ინვენტორში გაქვს რამე. ახალი ერა იწება YouTube-ში მეგობრებო. ახალი ერა. იერარქია. მონიზმი. მონიზმი. ახალი ერა. ძიეს გონეთის ერა იწება. აღზევების ხანა. აღზევების ხანა მეგობრებო. აბა. ინვენტორი გაჩვენე. ინვენტორი გაინტერესებს? $2211 ინვენტორში. მე კაი Dragon Lords მოხვდავდი მაგით. არა, შენც მოხვდავდი ხო? მე რასაც მოხვდავდი ახლა. მახინჯიდანები ჩაყარე. ყველა დანა, უეჭველი და ტრიალდება. კი, კი, რაც. ამ მომენტისთვის არ არის? მახინჯიდანები ჩაყარე ეგრეებს. $1500. ლოლეს რა და გამსდელი აბაციო კემე. ეგრეა რა? ეს უკვე რაღაცა სასწაული და. ესე იგი ეგრე $1000 კიდევ გვაქვს ხო? დავაი. ხუთადზე. ეს არის ხუთადზე. ხუთადზე ვიდეოა მეგობრებო. მე მოაქვს, აი მოაქვს. Опа. Ничего. Ничего. $200 профит. Ничего. Ეს ის ძალიან ბევრია, მინდა გიგო. 10 არ მოგდის? 10 მოგდის? თუ ყველა გაყიდე მოგდი. ყველა გაყიდე და არ მოგივიდა. აი ხა მოგდი. ეხლა მოგივა. ეხლა მომივიდა 10 სალი. დავაი, nice. ძალიან ბევრია, $2000-ია მეგობრებო, მინდა გითხრათ. ეს იყო $2000. გავყიდე ბიჭო? გავყიდე $2000 გვაქვს უკვე? ეხლა ძალიან ბევრი გვაქვს უკვე. მინდა გითხრათ. მინდა გითხრათ. ახალი იერა იწება, იერა, ახალი იერა. ეხა უყურეთ მეგობრებო. ესეთი იერა იწება, ქართული იერა, აღზევების იერა. $1400-იანი, მიდი $1500-იანი, მიდი. ოპა! ლოტუსი! ლოტუსი! ეგრე ბიჭო, ლოტუსი ეგრე. აეგრე, ლოტუსი, აეგრე. გამოიღე, უ! ბეიბი. აი სამინდოტა. კენი არ დაადო. ეგრე ბიჭო. აი სამინდოტა. ეს სამინდოტა სასტავი. აი, ეს სამინდოტა. ბიჭო, ეს რა და? აი ეს სამინდოტა. ეს არის დროპი. ეს არის დროპი. აღარ მაინტერესებს არაფერი. მოკლედ მეგობრებო, ჩემი პრომო კოდი ამაეთ 212 გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი აი აქ და წავედი მე. კარგად იყავით. 212 აბა მაგარა 211 10 და 9. ლაიქები მინდა მეგობრებო, 2000 ლაიქი ამ ვიდეოზე ძალიან გეხვეწებით. ძალიან გთხოვთ. დაგემშვიდობებით. ლოტუსი. კარგად ბრძანდებოდეთ. აი ეგ არის.